ეს ხმა გესმით? ქუდი რო დავიფარე და ზედა რო არ ჩავიცვი. 2 წუთით გამოვედი. რა კარგია. მაქსი. რაღაცა წააქციეს. კიდე რომ ეკითხებიან და ხალხს რო არ ესმის რატო გადმოვედით ქალაქიდან სოფელში საცხოვრებლად. აი ამიტომ გადმოვედით ხალხო. ვერ ხვდები. ამიტომ ასეთი ხედით რო გაიღვიძებ დილით და არა ამაშენებული კორპუსების წინ. აშენებული კორპუსები რომ გიდგას წინ. არ შემიძლია მე. მე არ შემიძლია ასე. მე მინდა რომ იყოს აი ასე. რომ ვიღვიძებდე და ვხედავდე ამ მთას, ზამთარშია ასეთი, ზაფხულშია სასწაულად მწვანე, ეს ჩემი ნაძვები, ეს ჩემი ყანა, ჩემი რა ვიცი, ყველაფერი. ძალიან ხარია, ძალიან ბედნიერი, უბედნიერესი ვარ და რაღაც წავიქეცი და ვერ ვხვდები. ხალხი რატო ვერ ხვდება მაგას? ვერ ხვდები.